Ამდენიმე სპოტო ვნახე, გაუგნებელი დარჩი. Რა სატანისტების ფორმები ეცოთ. სატანისტები პრემიერ ღარიბაშვილისთვის სტუდენტები არიან. Თავრობის მეთაური გაუგნებას ვერ მალავს. ი ღარიბაშვილისთვის სატანისტი, ანარქისტი, ექსტრემისტი და რადიკალია ყველა ახალგაზრდა, რომელიც დედაქალაქის მთავარ გამზირზე საკუთარ ქვეყანასა და ევროპულ არჩევანს იცავდა. Მაგრამ მაინც გამოარჩია ფრანკლინის კლუბი, საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე შექმნილი არასამთავრობო ორგანიზაცია. იქცეოდნენ ყველაზე მეტად პროვოკაციულად და გამოწვევად. Მათ კონკრეტ პირდაპირ მიცემული დავალება. Rom șesului, când pierd, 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 Satanist anarchistebat gamoțhadebuli studentebi ღარიბაშვილის ritorikas martivat xsnien. Khalkhis simravli cheshinebuli khelisupleba rustavelis gamzirze mdgomebis gashavebita dagavebuli. Ase protestis chesusteba da muxtis shemtsireba surs. Ra nakha mtavrobis metaurma mat ktsevasa tu chatsmulobashi dasatsuni ღარიბაშვილის logikis analizi uchirt. Sheshinebuli am shtkhovashi khelisupleba jenzis aktivorobit da Franklin's klubi romis aris ert-erti ziritsadi araforori ganzlebis mintsodebeli akhlagazdebistvis savreodo Am crezut aici că mes, samiata sam de curs de antrenor bolii cu Franklin's Club, să cum am tăiat rău de nobat. Răgeți sute acțiuni de aserom, agaș pota premier. Mai pierdut, mai sute teli curtugi, ar fi cea mai ștată istorie, rai mai tuaris, mai gram, cei doi premiers răgăsteiere. Ferie chamușa. Co, ferie chamușa. Franklin's Academy este partidul și organizația romelii de gândesc a bolii liberalul de democratul și girebule bebit. Rad cama unda, samtu xarot, dreunde politicul regim s-a armos transes, liberalul de democratul și girebule. Როცა სატანისტებს გვეძახიან, ესეც ჩვეულებრივად არის რაღაც შოვინისტურ თუ ფსევდორელიგიურ სენტიმენტებზე დაფუძნებული შეფასება, რომელიც პირდაპირ რუსული მესიჯბოქსია. მათი ამოცანა იყო ქაოსი, მუდმივი დესტაბილიზაციის შენარჩუნება, არეულობა, შეიძლება რამოდენიმე ახალგაზრდა მოეკლათ თავადვე. Ჩვენი ქვეყნის პრემიერი ამტკიცებს, რომ რუსთაველზე შეკრებილი ხალხი კარგად ორგანიზებული იყო და პოლიტიკოსებთან შეთანხმებით მოქმედებდა. Ამტკიცებს იმასაც, რომ მომიტინგეებს მთავრობის გადატრიალება სურდათ და ამ მიზნით ქვეყანაში, უკრაინაში მებრძოლი ქართველები დააბრუნეს. Სამშობლოში ნამდვილად დაბრუნებული მხოლოდ ერთი, ნადიმ ხმალაძე აღმოჩნდა. Არც დამალულა. Ახალგაზრდებს მადლობა მიტინგზევე გადაუხადა და პრემიერსაც საჯაროდ და გასაგებად უპასუხა. Მე ორი სიტყვით გამოვედი, მე მოუწოდებდი მხოლოდ და მხოლოდ ახალგაზრდობას უპროსტორად მადლობა გადაუხადე, არანაირი მოწოდება არ გამიკეთებია, ჯერ ძმები გვიწოდა და მერე სასირცხვილოები, რატომღაც აი ძალიან არეულები არიან. ჩვენ არასოდეს ჩვენ ქვეყანაში, კიდევაც მე და მე ვისაც ვიცო, ჩვენ სამშობლოში არასოდეს არ ჩამოვარდა არეულობის შეხატანა. Კიდევაც მოაშინებს ხელისუფლება მოსახლეობას. Ეს არის სუფთა რუსული ნარატივი, იმიტომ რომ აღმოვარებელ ყველაფერს რას რუსულია საქართველოში ჩვენი ხელისუფლება სამწუხაროდ. ღარიბაშვილს არც უკრაინის ხელისუფლების ლანძღვა დავიწყებია. გადაწუდა ზელენსკის და მისი კაბინეტის არც ერთი ლიდერი დაუტოვებია უყურადღებოდ. ეხა უმში მყოფი ადამიანი რუსა იცლის და აქ საქართველოში რამდენიმე ათასი ადამიანის გამართულ დესტრუქციულ აქციას ეხმაურება. Ეს უკვე პირდაპირ კისებულება არ ეს ადამიანი ჩართულია, მოტივირებულია, რომ აქაც რაღაც მოხდეს, შეიცვალოს. თქვენ ახსენეთ რამდენიმე სხვა უკრაინის პოლიტიკოსები აღარ მინდა გვარები გავიხსენო. Გამოვიდა კლიჩკო, გამოვიდა ფეიგინ, ვიღაც გაუგებარი ადამიანები გამოვიდნენ კიდე სხვებიც. უკრაინის პოლიტიკოსები არ ახამია და ვიღაც ხელმოწარული ლუზერები, რომლებიც ამბობენ, რომ საჭირო არის სულილება. Საქართველოს პრემიერს უკრაინის ხელისუფლება მხოლოდ წერილობით უპასუხა. განცხადებებში მკაფიოდ წერია, რომ ქართველი ხალხი უკრაინის მეგობარია. ისიც გასაგებად იკითხება, რომ ოცნება უკრაინის მეგობართა რიცხვში არ არის. ამ დრომდე აშინებენ ქართველ ერთს იმით, რომ უკრაინას თითქოს საქართველოს ომში ჩართვა სურს. ჩვენ როგორც არავის გვესმის, რა არის ომი და რუსეთის გარდა ვერავის ვუსურვებთ ასეთ ტანჯვას. Ucraina surs თავის ძმებთან ერთად ევროკავშირში გაწევრიანება და ძალიან მტკივნეულია იმის დანახვა, როგორ მიდის საქართველოს ხელისუფლება საპირისპირო მიმართულებით. ჩვენ კატეგორიულად უარყოფთ მსგავს ინსინუაციებს, რომელსაც არაფერი აქვს საერთო რეალობასთან. იქ არეძებს მტერს საქართველოს ხელისუფლება, სადაც საჭიროა. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ქართული პოლიტიკოსების განცხადებები ვერ შეარყევს უკრაინელი და ქართული ხალხების მჭიდრო მეგობრულ ურთიერთობებს. ღარიბაშვილი არც მესამე სექტორს ივიწყებს. სახელობითად თვლის ორგანიზაციებს, რომელთა საქმიანობის გამჭვირვალობითაც უკმაყოფილოა ქცევა აღიზიანებს. მთავრობის მეთაურის მიცემულ ინტერვიუზე, ანუ 56 წუთიან ლანძღვაზე, არასამთავრობო ორგანიზაციებს დღეს არაფერი უთქვამთ. ღარიბაშვილის აქცენტებს მხოლოდ სირცხვილია, ისიც წერილობით და გასაგები ირონიით გამოეხმაურა.
Dedakalkis Mtavar Gamzirze, Rusuli Ganonist in Agde Gamartuli Akcie Bis Politizeba, Helisuplebas Halkistasa Perispereblat Shirdeba, Amasamboben Lektorebi, Musiko Sebi, Quelas Perus Armomadgeneli Tanham de Barom, Helisupleba, Irtobam Gaugna, Dahla Orchestrebuli Sheteva Daitsko, Samokala Kojkupebis Discreditatsis Miznit. Auzilebat ikneba dapirispireba meore mkhridan verbaluri tsxadia gmertan daiparos fizikuri da bavshebits mixtebian rogor unda operirebdnen am situatsiashi es cheulebrivi tvit gadarchena da magram momavlistvis brzolis momenti eksistentsialuri momentia mati individualizmis eksistentsialuri momenti rodesats kveqana midis tsin europisken stori dzurebi sheinishneba kveqanashi Mati agresiat, logicuri, zogadat, da, im taubas, romulsat, sakam de narkomanebs, karkunulebs, zahnane, hasatanistavits, taimat, da, blot, mi-am dat caro, polzeti, digar, kunulebari, s-o desaceni, kunismogalat, ehar. Ghalibashvilma europarlamentarebits galantsga. Svis sakmeshi anu sakartvelos shida politikashi chareba aukorzala da Saakashvili Evropis agentat gamoatskhada. Europarlamentma, jobia tavistavs mikhidos. Asi europarlamentari aris gakhovli Corupție scandalși. Ce în ratum guari gevinci cu Europarlamentul, tau și samarți cu un rezoluție, pirda pe reagere cu ceva mai mult, să guit carum, să ca și ulzalie martie vădru, da, oricum să ahili, oela pers, să ca și ulzalie martie agenti. Marto Darčenili da sasoc argotilebaši čavardnili ocneba zalis demonstrirebas stilops. Asetia opozicii šepaseba. Im opozicii romelic akcijas rigiti monadzili statusi čeuertda. Icianom Ghalibashvilis interviu iqo anonsi imis rom ocneba revanšistvis emzadeba da qvelas dapatimrebas gegmavs. Ho iqo mcteloba am akhalgazebis demonizebis da ragats gzamnilebi iqo marturi upro mati mshoblebisken ro titkos ragatsa ik satanisturi ragatsebia da es ragatsa girchi da franklinskuli ragats demonizatsia Aș ne-aș fi obișnuit să aflu neconect, mă iam aghalgaz de zero, își cine aghalga e caron, albat protest, rad schadia, si sulele de are smit, am aghalgaz de motivație, rar. Rugur sau brub, aghalgaz de zero, sai tot. Rugur sau brub, sa zuga de obi sa aht kine baze. Magas, martla e gunaro, nu se tisne și atria levda, am cu hanes, da. Da, nu e harut sa sau brub, zagat se epitetem se, pilme bine, nici mat is motocicule, martla gama sa inda, magas o ugure. Da, se roșeu hedut, ho epitetis sa. Chiar nanobin, am canus, am chiar gaiaz res. Sumesico anticonstituțiuri, anesico rusuli, anes chel sușli da țeuni Europol momavals. Es arga uazrebiat. Ubralot tacticurato, ucan davichieto. Tor virmes aregono so țeuni Europol exa gua interesa. Premierii sormutate cu smetzutiani interviu sunt tavari accente. Represie biste anu se baigo. Comelauri sutreba, quelas da sa caveblat, anu da sa scela demzadeba. Egrețo de buli, humanuri poliția, ahlai zieps, radea așa vesima halgazrdebma, romlepsați oridre sastica darbevdne.